თუ გახსოვთ, ერთ-ერთ ვიდეოში მე გაჩვენეთ დიტეილერი, რომელიც ახლა ნუ ეხლა ეს შესვლილი დიზაინით არის და ამ წუთას აღმოვაჩინე, გადაღებისთვის ვამზადებდი მანქანას და აღმოვაჩინე ამ დიტეილერის ძალიან მაგარი თვისება. ეს არის ბეტონი, რომელიც მანქანას დაეწვეთა და როგორც იცით, ნუ ვისაც გამოცდილება გქონიათ, როდესაც ესეთი რამე ემართება მანქანას, იქ ან მანქანა უნდა გადაღებო, ან თუ ვრეპია უნდა გადააძრო და ახალი გადააკრა, იმიტომ რომ 10-დან 8 შემთხვევაში ვერ აშორებს ვერაფერი ამას. და წეღან რო ვწმენდი, შემთხვევით ერთ დიდ ადგილას გავაშორე და ეხლა მინდა გაჩვენოთ რა კარგი რაღაც შედეგი მიცა. აი ნახე. ეს ბეტონი რო დაეწვეთა, მაგის მერე ერთი 10 ჯერ გავრეცხე ეს მანქანა და არ შორდება რა, მერსედესზეც იგივე პრობლემა მქონდა, ჩემ არხს ვინც უყურებდა, ნუ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც გადაკვრა შევცვალე მერსედესზე, ეგ იყო, იმიტომ რომ რეცხვა ვერ აშორებდა. აჰა, გააქვს. მაგრამ ერთი რამე უნდა გაითვალისწინოთ ახლა რა. ბეტონი ისეთი ჩათლახი რაღაცაა, ამას ვერ გააშორებ მიკრონაკაწრებს თუ არ ακიდებ მანქანას. მიკრონაკაწრებს აიკიდებს. მაგრამ გადაღებვას ჩემი აზრით ჯობია რაღაცა მონაკვეთებში რა და ვინც ჩემსავით ხართ და ეგ მიკრონაკაწრი მანქანაზე ესეთ ადგილას არ გადარდებთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ. იმიტომ რომ რავი ეხა იმას ბევრად ჯობია რაც იყო. უბრალოდ ბეტონს თავიდანვე შეჭმული აქვს რა ის საღებავი რაც არის და მაგას აშორებს. რაც უფრო კარგად ჩაუჯდები და გულიანად გაწმენდ, მით უფრო კარგად მოაშორებს. ეს არის, მოკლედ ეს პროდუქტია, Quick Detailer-ია. კარგად ჩანს? Quick Detailer-ია და ეს აღმოჩენაა, რავი. ლიქვიმოლში გეზმოტორში შეგიძლიათ შეიძინოთ. ღირს რამდენი? 37 ლარი, ხო? 37 ლარი.